მოგესალმებით, მეგობრებო. ისევ აქ მოვედი ბენდელიანის ქუჩის თავზე. ახლა უნდა მივიდე იმ წყაროსთან, რომელიც თავდაპირველი ინფორმაციით იყო გაუქმებული. როგორც მითხეს ადგილობრივებმა, წყარო გვერდზე ყოფილა, ცოტა ახლა იქამდე მივაქვს, მაინც მომატრიალო კამერას. როგორც მითხრეს თავიდან, წყარო თითქოს იყო აი ამ ადგილას უნდა ყოფილიყო, თუმცა ადგილობრივებთან გასაურების შემდეგ გაირკვა, რომ ადრო წყარო მანდ კი არა, აი აქ ყოფილა თურმე, აი წყარო. არსად არ გაქცეულა, არსად არ გამქრალა წყარო, ისევ აქ არის. აი, ამიტომ ბოდიშ გიხდით ყველასთან, რომ ასე შეცდომაში შეგიყვანეთ. მე თვითონ შეცდომაში შემიყვანეს. წყარო არსად არ გამქრალა, არავის არ დაუპატიმრებია. აგერ არის წყარო. შეგიძლიათ ამოხვიდეთ და აგემოვნოთ. მართლა გემრიელია ძალიან. დაგემშვიდობებით. კაი დღეს გისურვებთ ყველას.